მეგობრებო, დაბრუნდით რეკლამიდან და ვაგრძელებთ მამა გაბრიელის წიგნის ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა კითხვას. განკითხვისათვის ხომ შეიძლებოდა დაღუპულიყავი? ყოველი ცოდვა ეპატიება ადამიანს სულიწმიდის გმობის გარდა, მაგრამ განკითხვის სიმძიმეს მაინც განგაცდევინებს ღმერთი. Რათა შევიგრძნოთ ეს გარემოება, შენ რომ განგიკითხო, შენზე დიდი რომ მეგონოს თავი, საძაგელი ვარ უფლის წინაშე. როცა თქვენთან ერთად ღვინოს ვსვა, ღვინოში კი არ არის საქმე, არამედ აქ მთავარი სიყვარულია. გაბრიელ ბერის საქმენი იმ დაფარული ღვთიური სიბრძნის სწავლება იყო მის გარშემო მყოფი ადამიანებისთვის სასუფევლის პოვნას რომ ისახავდა მიზნად. თუ კი ვინმეს მკაცრად ან ხმამაღლა მიმართავდა, იქვე დაუყვავებდა და აუხსნიდა ყოველი სწავლება ღვთისაგან მოდის, ჩემგან არ გეგონოთო. როცა მისი მკაცრი სიტყვით, ყვედრებით, ცილისწამებით და ლანძღვით გამოცდას ვერ უძლებდნენ, ატირდებოდა და იტყოდა: მე მინდა მალე გაიზარდოთ შვილებო, როცა გამიხსენებენ ისიც გაიხსენეთ, რომ გაბრაზებდით, რაც უფრო გიბრაზდებით, მით უფრო ძალიან მიყვარხართ ყველანი. სამთავროს დედათა მონასტერში კათალიკოს პატრიარქის ერთ-ერთი სტუმრობის დროს ბერი გაბრიელი კოშკიდან გამოვიდა სამეუფო რვალის დიადემით. ურთიერთ ამბორის ყოფისა და მოკითხვის შემდეგ პატრიარქმა ჰკითხა: მამა გაბრიელ, ეგ დიადემა ოქროსია? რას ბრძანებ თქვენ უწმიდესობავ? ეგ რომ ოქროს იყოს, ხომ თავს მომაჭრიდნენ? უპასუხა ბერმა: ორივენი სიყვარულით შესქერდნენ ერთმანეთს. მე თავზეც კი ვიდებ ხოლმე ამ გვირგვინს, ეკლების შხვლეტისას ვგრძნობ, თუ როგორ იტანჯებოდა აცხოვარი. სამთავროს მონასტერში დამკვიდრების შემდეგ მამა გაბრიელი მღვდელმონაზონთა განმტკიცებასა და მონასტერში მოსულთა დამოძღვრას სწავლებაში ატარებდა მთელ თავის დროს. განსაკუთრებით უყვარდა ბერმონაზონები, უხაროდა მათი დანახვა და მათთან საუბარი. როდესაც მასთან მისულმა ბერმა ნიკოლოზ მაქარაშვილი საერო გმირთა ჩამოთვლა დაიწყო, მათი სიმრავლითა და ვაჟკაცობით გაოცებულმა შეზახა: ჰოი, რამდენი გმირი ყოლია საქართველოს! მამა გაბრიელმა ბერს მიმართა: რა მოხდა მერე? ისინი დიდი გმირები იყვნენ, შენ კი ბერი ხარ. კარგად აიხსომე, ბერობაზე დიდი გმირობა დედამიწაზე არ არსებობს. არ მოსწონდა, როცა მონაზონი სხვა მონასტერში გადაყავდათ, ძლიერ განიცდი და წუხდა მათთვის: აქ რაც ისწავლა, იმასაც დაკარგავს და იქაც ვერაფერს შეიძლება. წინათ მამები კელიას არ გამოიცვლიდნენ. მონაზონთა აღკვეცის დროს ტირილით ავედრებდა უფალს, მათ კი ეტყოდა: ჯერ ახალგაზრდა ხარ შვილო, ვაი თუ ვერ გაუძლო მონაზნობა ანგელოზის ხარისხია, ცეცხლში უნდა გაიარო. შემდეგ ჩაიხუტებდა, დალოცავდა და გაამხნევებდა: გინდა მონაზნობა? როგორი დაშეგვიძენია, უფალთან მიახლებისა ხომ არ გეშინია? ლოცვებში არ დამივიწყო,
იტყოდა 30 წლამდე ხელი არავის არ უნდა დაასხან, ვაი თუ ახალგაზრდამ ვერ გაუძლოსო. შემდეგ გამოცდიდა და დალოცავდა გოლგოთამდე მიგეტანოს შენი ჯვარი. მორჩილი ირინას მოგონებიდან. მამა გაბრიელთან მივედი ისე, რომ მონასტრის ფასიდან მნიშვნელობა არ ვიცოდი. გამოპრანჭული ვიყავი და ღიმილი თქვა: ეს ვინ არის ახალმოდნი პატარძალი? ჩემი ჯვრის წერა გადაწყვეტილი იყო და ჩავთვალე, ნამდვილად ვთხოვდები მეთქი. შემდეგ რომ მივედი, დამსვა და დიდხანს მელაპარაკა. მამა აბიბოსთან ერთად ვიყავი და ახლა მას მიუბრუნდა: შენ ხომ იცი, ამისი სული უფალმა შენ მოგამარა. როგორც გარეჯელს ლუკიანე, თუ ეს მონასტრიდან გავიდა, ამის ცოდვებს შენ მოკითხავს ღმერთი. მე კი გამაფრთხილა: ბოლომდე ამას დაემორჩილე და დაუჯერე. გული დამწყდა, მონასტერი აზრადაც არ მომდიოდა და თავს ვიმედებდი, ამა რა იცი სად უნდა ვიყო. თუ ასე კარგად ხდება ყველაფერს, მაგას იქნებ ცხეთელი მგონი ვარ. და მაშინ მითხრას, საიდან ვარ წარმოშობით მეთქი. ამის გაფიქრებისთანავე მამა გაბრიელმა ხელები გაშალა და დაიძახა: ქუთაისელო, ქუთაისში უნდა წავიდე და ვიქეიფო. მერე ისე მომიბრუნდა და მითხრა: თუ ერში დარჩები, შენთან ცხოვრებას ისეთი ვინმე მოინდომებს, ვინც შენ არ გინდა, შემოგაკვდება და ციხეში ჩაქსვამენ. მე არაფრის მეშინოდა, ერთადერთი, რითაც შეიძლებოდა შემშინებოდა, ზუსტად ეს იყო. დავდარდიანდი და ჩავფიქრდი, ცოტა ხნის შემდეგ მკითხა: ხომ არ შეშინდი? აბა რა მომივიდოდა ისეთი რამე მითხარით? გამომხედა და მიპასუხა: მაგისთვის მოგიყვანა უფალმა აქ, გახსოვდეს, არასოდეს უღალატო ღმერთს. სადაც ღმერთია და სიბრძნე, იქ განსაცდელი დიდია ყოველთვის. ბოლომდე მოითმინე და თუ შეძლებ ბოლომდე დათმენას, სამოთხის კარი განგეღება. მართლაც ჩემი ცხოვრება ისე აეწყო, რომ მონასტრისა და ბერმონაზვნების გარემოს ვერ ავცდი. ერთი წლით ადრე, სანამ გაბრიელ ბერს მომვლელა დაუნიშნავდნენ დედა პარასკევას, როსტიაშვილი, მამა გაბრიელი იუმორით იტყოდა: რობიზონ კრუზო ვარ. რა გახდა ჩემთვის ერთი პიატნიცა? პარასკევას გულისხმობდა. დედა პარასკევა მამა გაბრიელის გაცნობისა და მასთან დაახლოების პირველივე დღეებს თვალნათლივ იხსენებს. გაბრიელ ბერი პირველად თავისი კელიის წინ ნახე. იჯდა, გარშემო ხალხი ეხვია. მონასტრის კიბეები ავიარე და წუთი ჩევჩერდი, რადგან არ ვიცოდი როგორ მოქცეულიყავი. დავინახე როგორი ჯვარი ეკიდა გულზე და მივხვდი რომ მღვდელი იყო. მივედი და კურთხევა ვთხოვე. მან სიყვარული დამლოცა და გამომცდელად შემომხედა. ძალიან მინდოდა მეც ამ ხალხივით ახლოს ყოფილიყავი მასთან, მაგრამ ვერ ბედავდი. შემდეგ იქვე მდგომი ჩემი მეგობარი დავინახე და ძალიან გამიხარდა, რადგან ახლოს მისვლის საშუალება მომეცა. ასე მიუახლოვდი პირველად მამა გაბრიელს. მალე შეუძლოდ გახდა და გარეთ ვეღარ გამოდიოდა. ხანდახან მოვინახულებდი და წყალს მივაწვდიდი. ერთ დღეს სიზმარი უნახე, თითქოს უფალმა მიბრძანა: აბა შენ იცი როგორ მოვლი ჩემს წმინდანსო. სიზმარს ყურადღება არ მივაქციე, მაგრამ მონასტერში ვგრძნობდი საოცრად ძლიერი ლოცვის ძალას. ეს ლოცვა მიზიდავდა, თითქოს მეძახდნენ, მე კი ვეძებდი,
მაგრამ მაშინ ლოცველი ჩემთვის დაფარული აღმოჩნდა. ღვთის განგებით წინა დღით სიზმარი ვნახე. მამა გაბრიელის მომვლელად დამნიშნეს. თვითონ კი ღვთის სათნო ცხოვრებას მასწავლიდა. მეორე დღეს მონასტრის ტიპიკონით მორჩილებით ძროხების მწყემსად ვიყავი. იმ დღეს მონასტერში მეუფე დანიელი დათუაშვილი ჩამოვიდა. ყველანი შეკრებილიყვნენ, მეც დამიძახეს. მეუფემ თქვა, მამა გაბრიელი ცუდად არის და იქნებ მომვლელი დავუნიშნოთო. იღუმენია დედა ქეთევანმა ჩემზე მიუთითა. ეს დავნიშნოთო. ღვთის წყალობითა და კურთხევით გამამწესეს მამა გაბრიელთან. მაშინვე გავიქეცი მასთან, სიზმარიც მოუყევი და კურთხევას ვახარე. მადლობა ყოვლადწმიდა მარიამს, იმასავ თხოვე. სიზმარი თუ თქვი, როცა ვუთხარი, არამედ კი ძლიერ შეწუხდა, უნდა გეთქვაო. როცა უძულრებაში იყო, ფეხზე ვეღარ დგებოდა და იწვა, ხშირად წყალს მიმატანინებდა. უყვარდა წყლისავსე ჭურჭელი როცა ჰქონდა, მალე მომჯობინდა. მე მაინც ჩეულებისამებრ ვემსახურებოდი. ერთხელ დავინახე, რომ ზამთარში ახლად ნავად მყოფარს თავადვე მოჰქონდა წყალი. უსაყვედურე, რატომ მე არ მომატანინეთ მეთქი? ღიმილით მიპასუხა: ყველაფერი შენ რომ დაგავალო, მეც ხომ მინდა ცხოვნება. მამა გაბრიელს მუდამ ხალხი ეხვია გარს და შეკითხვებს აძლევდნენ. ერთხელ როცა ყველა წავიდა, მითხრა: შენ რატომ არაფერს მეკითხები? არაფერი ვიცი და რა უნდა კითხოთ? უპასუხე მე: სწორედ ასეთები უყვარს უფალს. დამამშვიდა. აქ იმდენი სულიერა დაძაბუნებული და ავადმყოფი მოდის, რომ შენ მხოლოდ პირჯვრის გამოსახვა გევალება. გაბრიელ ბერს არ მოსწონდა, როცა ბერმონაზნებს ქართული კუნკულ ბარტყული არემოსად. შიომ ღვიმელის ხაზზე მიუთითებდა, წინათ ქართველი ბერები ასე იმოსებოდნენო. თვითონაც თავისი ხელით შეკერილი კუნკულ ბარტყული ჰქონდა თავსარქმელად. ბერი და მონაზონი ხადაგების დროს ისე უნდა იყოს შემოსილი, როგორც ეკურთხა. დამოძღვრავდა მათ, პირჯვარს გადაისახავდა და ხადაგებდა. მიუხედავად იმისა, რომ მამა გაბრიელი მთელ დროს სამთავროში ატარებდა, იგი მაინც გამონახავდა საშუალებას, რომ ქუჩა-ქუჩა ევლო და დაწუნებულ გადაყრილი ხატები შეეგროვებინა. ამბობდა: მე კი არ პოულობ, თვითონ მეძახიან. აქა ვარ გაბრიელ, ამოდიო, მეც ვიღებ. ვასუფთავებ და ჩემს კელიაში დავაბრძანებ. ყველა მათგანი განურჩევლად უყვარდა და ეფერებოდა. ტყუილუბრალოდ არასდროს გასცემდა. მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში გააჩუქებდა. არავინ იცოდა როდის და რას მოიმოქმედებდა იგი. ყველას, ვინც იცოდა მამა გაბრიელის სიყვარული ხატების მიმართ, ყველა ძალიან გაუკვირდა, როცა ერთ დღეს სრულიად უცნობი ახალგაზრდა ქალი ესტუმრა და ახლობლისთვის დაბადების დღეს საჩუქრად მისართმევი ხატის თხოვა. როგორ გაუბედა ამის თქმაო? მამა გაბრიელმა კი მაშინვე ჩამოიღო ღვთისმშობლის ხატი და აჩუქა. ქალი გაოცებული ათვალიერებდა ხატის ბრწყინვალებას და როცა მამა გაბრიელმა ჯვარიც ჩამოიღო და ისიც აჩუქა, სტუმარი მუხლებზე დაეცა და გაბრიელ ბერს მიმართა: ნუ თუ თქვენ გონებასა და გულის აზრს კითხულობთ, გავიფიქრე ნეტავ, ჩემთვისაც მაჩუქოს რამე, ეს ჯვარი მაინც მეთქი და მაშინვე მიმიხვდით გულის წადილს და ამისრულეთ. მხოლოდ მტკიცე რწმენითა და უმანკო გონებით აღჭურვილ ადამიანს შეეძლო მისგან ასეთი წყალობის მიღება. მისი ნაბოძების სიწმინდეები წინ მიმავალი მელამპრესავით უნათებდა მორწმუნეს გზას. ხოლო თუ ვინმესთვის დამაბრკოლებლად იქცეოდა იგი,
უბრალოდ არც გასცემდა. ქეთევან ბექაური იხსენებს. ჩემი დაბადების დღე იყო, მამა გაბრიელთან ვიჯექი, გავიფიქრე დღეს ხომ ჩემი დაბადების დღეა. რა იქნება რომ ხატი მაჩუქოს. შემდეგ ისე დავრწმუნდი ჩემს თავში რომ მაჩუქებდა დავავალდებულე კიდეც. როდესაც მისი კელიდან გასვლა გადავწყვიტე მონაზონს მიმართა. მომაწოდე ღვთისმშობლის ხატი. მანაც უმალ მიაწოდა. მამა გაბრიელმა ხატი ხელში დაიჭირა, უყურა, უყურა, შემდეგ ჩემკენ წამოიღო, ჩავთვალე რომ მაძლევდა და ხელი გავიშვირე. უეცრად ხატი უკან გასწია და თავის პირვანდელ ადგილას დააბრძანა. მასთან დაახლოებული მორწმუნე მაია სოფრომაძე იხსენებს. თუ როგორი საჩუქარი მიიღო პირველივე შეხვედრისას ბერისგან. ჩემზე ადრე გაეცნო ჩემი ძმა გაბრიელ ბერის სიბრძნეს. როცა მეც დავაპირე მასთან მისვლა, იგი უკვე მრავალჯერ იყო მასთან ნამყოფი. მამა გაბრიელს ეთქვა, რომ საქართველოს დიდების ხატი უნდა გაჩუქო. მეგობრებთან ერთად წავედით სამთავროში. მე ახალგაცნობილ მრევლთან ერთად მოგვიანებით მივადექი დედათა მონასტერს. ჭიშკართან ცოტათი დაღონებული ჩემი ძმა შემხვდა, გულდაწყვეტით მითხრა, ეტყობა დაავიწყდა ბერს ჩემთვის ხატის ჩუქებაო. ბანუგეშე და ისიც სახლში წავიდა. მე კი სულ უფრო უახლოვდებოდი კოშკს და უცნობ სამყაროში შესაბიჯებლად ვემზადებოდი. კელიის კარებთან ერთ-ერთმა მეგობარმა ლოცვა თქვა და მორიგეობით შევიდნენ. მე სულ ბოლოს დავრჩი, ჩემს ინტერესს საზღვარი არ უჩანდა. კედლებიდან მიმზერდა უამრავი ხატი, რომელიც მთელ კელიაში იყო განთავსებული, საოცარი სინატიფითა და რუდუნებით ჩემკულ შემოსილი. მსგავსი რამ არასოდეს მენახა. კარებთან ახლოს მაგიდასთან პატარა სკამზე კურთხევის გასაცემად მომზადებული ბერი გაბრიელი იჯდა. როგორც ყველა მეც დავიჩოქე, სმენად ვიქეცი და თავი დავხარე. უოცრად ნიკაპზე ხელი შემახო, თავი ამიწია თვალებში ჩამხედა და მკითხა. შენ სახლში ხატები თუ გაქვს? დავიბენი, ხმავე რა მოვიღე. მერე ხელი გამიშვა, საოცარი სიმარდით მიბრუნდა, რაღაც გრაგნილები გადმოიღო, იქიდან ერთი დიდი ფორმატი გამოაცალკევა, გაშალა და მითხრა: ახლა მე შენ ისეთ ხატს გაჩუქებ, რომ ყველა ქართველი წმინდანი ერთად შემოვა შენს ოჯახში. გაოცებული დავრჩი ამ ბერის მოულოდნელი საჩუქრით. ასეთი იყო ჩვენი პირველი შეხვედრა. გავბედე და ხმამაღლა უთხარი: ნეტა ვიცოდეთ, როგორ ძალიან მიყვარხართ მამა გაბრიელ. მან ჩაიღიმა და მიპასუხა: ჩემი სიყვარული იოლია, ძნელი კი ის არის, ყველა ჩემსავით გიყვარდეს. გაბრიელ ბერის უნარი გულში ჩასწვდომოდა ადამიანებს, ყველას ანცვიფრებდა. მას განგების ძალი შეეძლო ყოველი კაცის ბუნება ამოეცნო. მისთვის დაფარული და შეუცნობელი არაფერი რჩებოდა. ერთხელ მამა გაბრიელთან მიმავალ სტუმარს, ქეთევან ბექაურს, გზად გასაყიდად გამოტანილი წიგნები ენახა. გამყიდველს მათე სახარების გვერდით დალაგებული მკრეხელური წიგნები და გაზეთები მოშორებით გადაალაგებინა. როდესაც იგი მამა გაბრიელს ესტუმრა, მან პირდაპირ უთხრა: მაგ ღვაწლს არ დაგიკარგავს ღმერთი არასოდეს. ყველაფერი აღრიცხულია. მის ქადაგებას საოცარი ძალა ჰქონდა. გაბრიელ ბერი ისე ყვებოდა ქრისტესა და წმინდანთა ცხოვრება მოღვაწეობის შესახებ, თითქოს თვით მხილველი იყო. საყვარელო დებოდა ძმებო, დღევანდელ დღეს აქ შევჩერდებით და ღვთისწყალობით მომავალში გავაგრძელებთ გაბრიელ ბერის ამ დიდებული წიგნის „თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა“, რომლის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია, კითხვას: ღმერთმა ინებოს ჩვენი სიცოცხლე, დღეგრძელობა და ვილოცო ჩვენი საქართველოსთვის, რათა უფალმა აგვარიდოს ყოველგვარ გასაჭირს და განსაცდელს და შეგვიწყალოს თავისი დიდი წყალობით.
მადლობა ყურადღებისათვის. ღმერთმა გაგახაროთ.